დილამშვიდობის მოგესალმებით კომერსანტის დილა ეთერში და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა როგორ ვიზრუნოთ სამეზობლოზე კომპანია Citycom-თან ერთად. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენი რუბრიკის ფარგლებში ყოველთვის ვსაუბრობთ იმ სერვისებზე, იმ პროცესზე, რაც Citycom-სა და მასში ჩართულ სამეზობლოებს აქვს და დღეს უნდა გავიგოთ თავად Citycom-ში რა ხდება და ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ქმნიან რეალურად ამ კომპანიას Citycom ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის ფარგლებში ნათია ორახელაშვილი კომპანია Citycom-ის აკაუნტ მენეჯერი და ნატა წამალაშვილი ადამიანური კაპიტალის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. მოგესალმებით პირველ რიგში. მადლობა იმისათვის რომ ჩვენთან ერთად ხართ და მოდით დავიწყოთ თავდაპირველად ნათია თქვენ გითხარით სტრუქტურულად რა ხდება თავად კომპანიაში, როგორ არის დეპარტამენტები და მათი ფუნქციები განაწილებული, ანუ შიგნიდან რომ დავინახოთ თავად ის პროცესი რაც ხდება კომპანია Citycom-ში. კი ბატონო, Citycom-ი აერთიანებს 80-მდე სუპერ გმირს, რომლებიც განაწილებულები არიან შესაბამის განყოფილებაში, სულ განყოფილება გვაქვს ასეთი. ცხელი ხაზი, ადამიანური რესურსები, ასევე ხარისხი, გაყიდვები, დეველოპერები, ტექნიკური განყოფილება და შემდგომი მომსახურების განყოფილება. შესაბამისად, ჩვენი პროდუქტი, რომ ვიძახით, რომ არის ქართული, ყველანაირი დეტალი მზადდება ჩვენს მიერ, როგორც აპლიკაცია, საიტი, ასევე ჩვენი ის აპარატები, რომელიც უკვე მონტაჟდება ლიფტზე თუ კარზე. ანუ ყველაფერი იქნება თავად ადგილზე. მოდით ნატა თქვენ გითხარით Citycom-ი როგორც სამუშაო სივრცე, დასაქმების ადგილი, თქვენი შეფასებით რატომ არის და რა ქმნის აი ამ კარგ გარემოს კომპანია Citycom-ში? პირველად ყოველთვის მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. Citycom-ში მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ის, რას ვაკეთებთ, არამედ ის თუ როგორ ვაკეთებთ. ეს ყველაფერი დაფუძნებულია ღირებულებებზე, ინოვაცია, გუნდურობა და აზროვნა. ეს ყველაფერი ყოველდღიურად ისახება და ჩანს ერთმანეთის მხარდაჭერაში, ღია კომუნიკაციაში, რომელიც გვაქვს თითოეული გუნდის წევრთან განურჩევლად პოზიციისა, განვითარების სისწრაფეში და შედეგებში. მაქსიმალურად ვცდილობთ შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც თითოეულ გუნდის წევრს შეუძლია თავისუფლად იგრძნოს თავი და სამუშაოს მიღმა კონდეს ის, თქვათ, გულწრფელი мотиваცია, რასაც ქვია საერთოზე ზრუნვა. და ამ მიზანს ერთად ვემსახურებთ. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლების мотиваციისთვის. მოდით აი სწორედ ერთ თანამშრომელზე რომ გითხრათ, როგორია გამოცდილება, ვთქვათ, თანამშრომლების კომპანია Citycom-ში. ან თქვენ ახსენეთ, რომ მუდმივად მენეჯმენტი ზრუნავს, რომ აი ეს გუნდურობა და სხვა, ვთქვათ, ჯაჭვი, რაც საბოლოო ჯამში ქმნის კომპანიის წარმატებას, მუდმივად იყოს და ტონუსი იყოს ამ ნაწილში, თუმცა ერთი თანამშრომლის გამოცდილებაც რომ დაგვანახოთ კომპანიაში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ზოგადად Citycom-ში გუნდურობა და ასე ვთქვათ, გუნდური და განვითარებადი გარემო გვაქვს. ყოველთვის და ჩვენ მიზანმიმართულად ვცდილობთ და ვქმნით ორგანიზაციულ კულტურას, სადაც თითოეულ თანამშრომელს და მათ იდეებს ვუსმენთ. ყველას აქვს შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს ახლის შექმნაში და არსებულის გაუმჯობესებაში და თითოეული აქტივობა, გუნდური, ვთქვათ, ეს იქნება თამაშები, იქნება მიღწევების ერთად აღნიშვნა, ამ ყველაფერს ყოველთვის ვცდილობთ, რომ ესეთი გუნდური გრობა შევინარჩუნოთ და ეს ყველაფერი ჩვენ გვზრდის. ამას ეს ასე ვთქვათ, გამოიხატება იმაშიც, რომ ჩვენ ყოველ წელიწადში ორჯერ ვატარებთ ყოფილების კვლევას და შედეგები რომ გაგიზიაროთ 91%-ზე მეტი თანამშრომელი სამუშაო გარემო Citycom-ში აფასებს უმაღლესი ქულით, იგივე მაჩვენებელი გვაქვს მაგალითად თავიანთი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობების გაზიარების, გაგების, აღქმის ნაწილში, ის თუ როგორ ხედავენ კომპანიის Citycom-ის
მიზნებს და ასე შემდეგ და ასევე 95% ასახელებს იმას, რომ მათ ჯერათ თავიანთი მენეჯერის და ნებისმიერ გამოწვევის დროს აქვს მათი იმედი. ამიტომ ეს შედეგები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვნად ხაზს უსვამს იმას, თუ როგორი გარემოა და ვფიქრობ, საკმაოდ კარგი შედეგი. და საკმაოდ მაღალი შედეგებია, რაც ალბათ დამატებითი პასუხისმგებლობაც არის, თუნდაც მენეჯერებისთვის, კომპანიებისთვის, რომ ეს შენარჩუნებული იყოს, ხომ? სამომავლოდაც ასე ვთქვათ, აი შიდა გამოკითხვების კმაყოფილების ნაწილში. კი, რა თქმა უნდა, ამიტომაც არის ეს გამოკითხვა გამეორებითი და წელიწადში ორჯერ ტარდება და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ის შედეგები რაც გვაქვს, რა თქმა უნდა, ვაზიარებთ და შემდეგ გრას ვაკეთებთ იმის რაღაცა გავამოჯობესოთ, ამაზეც უკავშირი ყოველთვის გვაქვს ხოლმე გუნდის წევრებთან. კი ბატონო, ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ასევე ზრდის შესაძლებლობა თავად კომპანიაში. ხომ ერთია გარემო, მაგრამ მეორეა ადამიანი რამდენად აღიქვამს, რომ მას იმ ადგილას არის, სადაც შეუძლია რომ ერთი საფეხურიდან მეორეზე გადავიდეს, ბუნებრივია მთელი რაღაცა პროცესების გავლით. აი თქვენთან როგორ აფასებთ ამ შესაძლებლობას? კი ბატონო, პროფესიული ზრდა რა თქმა უნდა, ბუნებრივი პროცესია ჩვენთან და ამას ხელს უწყობს ის ნდობა, ყოველდღიური გამოწვევები, პასუხისმგებლობა და ურთიერთობები, ასე ვთქვათ, და ხარდაჭერა, რომელიც გვაქვს. ამის გარდა განვითარების გეგმა, რომელიც ინდივიდუალურად დგება თითოეული თანამშრომლისთვის, იმისთვის, რომ განისაზღვროთ მათი ძლიერი მხარეები, მათი ინტერესები, ამის იდენტიფიცირება მოხდეს, შემდეგ დგომ უკვე უნარების გაუმჯობესება და განვითარება და საბოლოო ჯამში ეს გვაძლევს იმას, რომ თითოეულ თანამშრომელს ვემუშავებით და ვცდილობთ მათი პოტენციალი სწორი მიმართულებით წარმართოთ. შესაბამისად, ეს ყველაფერი გვეხმარება იმაში, რომ თითოეულ ადამიანმა იქნოს ინდივიდუალურად ის, რომ მასე ზრუნავენ და მათის განვითარებისთვის ყოველთვის აქტიურად ჩართულები ვართ, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა მენეჯერი. ასეთი ამის მაგალითი ბევრი გქონია კომპანიაში, როდესაც ჩვენმა გუნდის წევრებმა მოახერხეს და განვითარდნენ ახალ როლზე და ეს რაღაცნაირად ბუნებრივი პროცესია და ეს ყველაფერი ხდება რაღაც მხარდაჭერით და იმ შესაძლებლობით, რასაც რეალურად ვქნით მათთვის. კი ბატონო, ახლა ჩვენ არსებულ თანამშრომლებზე ვისაუბრეთ, თუმცა აი ადამიანი, ვინც გვისმენს, გვიყურებს და გაუჩნდა სურვილი ან სამომავლოდ სურს კომპანია Citycom-ში დასაქმება, როგორ იქცევა, როგორ არის შესაძლებელი თქვენთან დასაქმება, ვთქვათ, აი ეს პროცესიც რომ დაგვანახოთ. კი ბატონო, ამჟამად კორპორატიულ დეპარტამენტში გვაქვს ვაკანსია და აქტიურად ვეძებთ კონტენტ კრეატორს ჩვენს მარკეტინგის გუნდში და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩვენს საიტზე შევიდეს და უკვე ვაკანსიების გრაფაში გამოგვიგზავნოს თავისი რეზიუმე. კი ბატონო, და შესაბამისი პროცედურების შემდგომ აუცილებლად ჩვენ თითოეულ კანდიდატს უბრუნდებით ყოველთვის უკავშირით შესაბამისით იმის მიხედვით რა ეტაპზეა და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა რეზიუმეს მოკლედ ძალიან აქტიურ ყურადღებას ვქცევთ. კი ბატონო, და ნათი თქვენ ახსენეთ დასაწყისში იმ დეპარტამენტების რაოდენობა, ადამიანების რაოდენობა, ვინც დასაქმებული არიან, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ მუდმივად ახალი თქვათ სერვისების დანერგვის პროცესში ხართ, გამოდის რომ სამომავლოდ დასაქმებული ადამიანების რაოდენობა სავარაუდოდ თქვენი მხრიდან გაიზრდება, იმიტომ რომ სიახლეების გეგმამ და სამეზობლოების რაოდენობაც იზრდება, ხო? კი, ნამდვილად კომპანია დროსთან ერთად იზრდება სიახლეების დანერგვასთან ერთად, ბუნებრივია. შესაბამისად, დღეის მდგომარეობით თუ ვართ 80-მდე, ხვალზე შეიძლება ვიყოთ 100-მდე და ასე შემდეგ. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კომპანიები ზრუნავდნენ საკუთარ თანამშრომლებზე, მათ მოტივაციაზე, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ქმნის წარმატებას და იგივე სამეზობლოებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები, ვისთანაც აქვთ კომუნიკაცია, მოტივირებული იყვნენ ორმაგად. მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ნათია ორახელაშვილი, კომპანია Citycom-ის აკაუნტ მენეჯერი და ნატა წამალაშვილი, კომპანია Citycom-ის ადამიანური კაპიტალის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენი დღევანდელი სტუმრები, ჩვენ რუბრიკის ფარგლებში გემშვიდობებით დროებით, მომავალ შეხვედრამდე.